რუსთავი საქალაქო სასამართლოში 102 საჩივარი ერთდროულად ერთი სარჩელით გაერთიანებული შეიტანეს კოალიციის კომისიის წევრებმა დღეს. ადგილი ჰქონდა ოქმების გაყალბებას და მე მოუწოდებ ყველა კომისიის წევრს, რომელსაც ევალება არჩევნების ობიექტურად ჩატარება, რომ ყველა დარღვევაზე ისინი იყვნენ აქტიურები და არავითარ შემთხვევაში არ მიუშვან თვით დინებაზე ეს პროცესები. ხელისუფლების ინტერესში შედის იყოს საარჩევნო კომისიებში პასიურობა, ჩვენს ინტერესში, ხალხის ინტერესში შედის, რომ არჩევნები ჩატარდეს კანონის სრული დაცვით და ყოველგვარი დარღვევების გარეშე. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ნებისმიერი კანონდარღვევა, რომელიც იქნება დაფიქსირებული როგორც უბნებზე, ასევე ოლქში, იქნება ჩვენი მხრიდან გასაჩივრებული კანონის შესაბამისად და ჩვენ სასამართლო დავებსაც არ მოვერიდებით. ყველა დარღვევაზე ჩვენ დავაფიქსირებთ, დავდებთ დოკუმენტაციას და ეს იქნება სერიოზული, ასე ვთქვათ, ბიოგრაფიული მომენტები ამ არჩევნების ჩატარების დროს და ყველა საერთაშორისო დამკვირვებლისთვის იქნება ასევე ცნობილი ყველა იმ დარღვევის შესახებ, რომელ დარღვევასაც ჩვენ გავასაჩივრებთ. სარჩელი შევიტანეთ რუსთავის საქალაქო სასამართლოში რუსთავის ნომერ მეოცე საოლქო საარჩევნო კომისიის განკარგულებასთან დაკავშირებით. თავის მხრივ რუსთავის მეოცე საოლქო საარჩევნო კომისიამ არ დააკმაყოფილა კოალიცია ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნების წარმომადგენლების საჩივარი რუსთავის თითქმის ყველა საუბნო საარჩევნო კომისიის მიერ ჩადენილ უკანონობებთან დაკავშირებით. ის გამოც კანონმდებლობით გაწერილი პროცედურის შესაბამისად შემდგომი ინსტანცია გასაჩივრების ადრესატია რუსთავის საქალაქო სასამართლო, რომელმაც დღეიდან ორი კალენდარული დღის ვადაში უნდა განიხილოს ჩვენს მიერ წარდგენილი საჩივარი.